მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, უპირველეს ყოვლისა გისურვებთ თითოეულ თქვენთაგანს სიმშვიდეს და მე მოგიკითხავთ დიდი მადლიერებით სიყვარული და პატივისცემით განსაკუთრებული მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ძალიან სიმბოლური თანხით გამოხატავთ უკავშირს. Რა თქმა უნდა, ხუთი ლარი ვერ იქნება ჩემთვის თანხით აღფრთოვანების მიზეზი, ხომ? ყველა მიხვდებით, გონიერი ადამიანი, რომ ეს არის უბრალოდ ჩემთვის სტიმული და თქვენი უკავშირის დაფასება, ხო? ანუ ადამიანები, რომლებიც მენდობით, რომლებიც თქვენი მხრიდან როგორც შეგიძლიათ, არანაირად შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, მოტივაციას მაძლევთ, ხო? და მეც მეტი და მეტი სურვილი მაქვს, რომ თქვენთვის რაღაცა უფრო უკეთესი გარემო გავხადო, თუნდაც აქსესუარების კუთხით, დასტების კუთხით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ განსაკუთრებული მადლობა თქვენ, იმიტომ რომ უბრალოდ უკავშირის ფასი სწორად იცით და ზოგადად მადლობა ყველას ჩემს მაყურებელს, ხო? ასე ისე არ აქვს მნიშვნელობა, მე ყველას გიტოვებთ უფლებას ისე გამოხატოთ თქვენი დამოკიდებულება, როგორც გინდათ, როგორც სურვილი გაქვთ, ხო? ვიღაცამ შეიძლება საერთოდ სტუმრის სტატუსით უნდა მიყუროს მთელი ცხოვრება და არც ლაიქი, არც კომენტარი და არც გამოწერა, მაგრამ რა ვქნათ ახლა ამ ადამიანებსაც თავიანთი არჩევანი აქვთ, ხო? ამიტომ ჩვენ პატივი უნდა ვცეთ, სხვა გზა არ გვაქვს. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, ერთმა სასწაულმა გოგომ, აი საოცარმა ადამიანმა შთამაგონა დღეს ამ გაშლის იდეა და ვფიქრობ ძალიან ბევრი თქვენთაგანისთვის იქნება საინტერესო. და რა არის ეს იდეა, ხო? უბრალოდ რა თემას უკავშირდება. რა იქნება ურთიერთობის აღდგენის შემდეგ, ხო? რა შეიძლება მოიტანოს ურთიერთობის აღდგენა? პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. ორ ვარიანტზე გავაკეთებ გაშლას. პირველი ვარიანტი იქნება ნათელმხილველის დასტა, მეორე ვარიანტი იქნება ჯადოქრების ბაღის დასტა. ანუ პირველი, მეორე ნათელმხილველის დასტა და ჯადოქრების ბაღის დასტა ამერიანი ბოდიში. რას მოიტანს შერიგება ურთიერთობის აღდგენის მერე, რა შეიძლება იყოს თქვენს ცხოვრებაში, რა ენერგიები იქნება, ხო? და დავწყოთ პირველით ნათელმხილველის დასტით და ვნახოთ ვინ არის ადამიანი, ვისაც უყურებთ, ხო? ვისთან ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივაც გვაინტერესებს, რას მოგვიტანს ჩვენ, ხო? პერსპექტივა კი არა, უკვე აღდგენა, რა პერსპექტივას მოგვიტანს, ესე უფრო სწორი ფორმულირება იქნებოდა. ხო. და ვნახოთ, დასტის ფონი ისეთი მაქვს, რომ ცალსახად ინფორმაციებს აგროვებს თქვენზე და ცალსახად ყველა მხრივ ინფორმირებული ადამიანი, ძალიან ქარიზმატული, ძალიან წარმატებული, ძალიან ისეთი ვიზუალურადაც მიმზიდველი, ძალიან გაწონასწორებული ემოციურად არა. ზოგადად უფრო ისეთ მატერიალურ და უფრო ყოფით საკითხებში, თუმცა ესე ძალიან ემოციურია, ძალიან ისეთი მაღალი ლიბიდოს მატარებელი ადამიანია. ადამიანი, რომელიც გარკვეულწილად ემოციურიც არის და იცის დაკარგული ემოციების ფასი, იცის ტვირთების ფასი, როგორია, ხო, რაღაცის მერე რა როგორ და რანაირად ეტრიალდება ადამიანის ცხოვრებაში, ანუ სწორი შეფასების უნარი აქვს, ხო? და პასუხისმგებლობას იღებს თავის გაფუჭებულ საქმეებზე, შეუძლია რომ გაიაზროს და მიმღებლობა ქონდეს ამისი ადამიანმა, რომელმაც იცის, გამოცდილი აქვს, ხო? ყველანაირი შიმშილი, ეს იქნება, ვთქვათ, ემოციური შიმშილი, ვთქვათ, ეს იქნება ფინანსური პრობლემები, ეს იქნება, ვთქვათ, ნებისმიერი ტიპის რაღაცა სიცარიელე, ხო? ნებისმიერი ტიპის რაღაც პრობლემა, ყოველ შემთხვევაში ადამიანმა კიციცის და კიცმაცურის გამოცდილი აქვს ყველაფერი. კიდე როგორია ეს ადამიანი? ადამიანი, რომელიც სტაბილურობაშია ამ ეტაპისთვის,
ადამიანი, რომელიც ნახეთ თვითონ არის თავისი ცხოვრების მმართველი, თვითონ განაგებს საკუთარს ყველაფერს და ადამიანი, რომელიც ხმლების მეფის პოზიციაში ყავს, ხო, ძალიან ჭკვიანი, ძალიან გონება გამჭრიახი, ძალიან ისეთი რა, აი სიმართლის მოყარე, სხვათა შორის სამართლიანი, ხო? ადამიანი, რომელსაც მიზნების მიღწევა შეუძლია, რომელიც მიზანსწრაფულია, ხო, რომელიცაც ძალიან ბევრი გამარჯვება უდევს უკვე ანგარიშზე, მაგრამ ნუ ადამიანი, რომელიც დიდ ტრანსფორმაციაში არის დღეს, თუმცა ამ ტრანსფორმაციიდან ყველა ვარიანტში მშრალი გამოდის, ხო, ანუ სადაც არ უნდა აუკენეში რომ გადავიდე, მშრალი ამოდის. ასეთი ტიპის ადამიანს უყურებთ თქვენ, ჩემო კარგო ადამიანებო და ვნახოთ ახლა რა იქნება ურთიერთობის აღდგენის შემდგომ, რა შეიძლება იყოს, ხო? რას მოიტანს ურთიერთობის აღდგენა? ჩემი მაყურებლებისთვის თავიანთ ჩაფიქრებულ ადამიანებთან, ხო? აჰა. და რა მოაქვს? გასაგებია. მე მგონი ეს გაშლა ზუსტად იმ გოგოს ეძღვნება, რატომღაც ასე მგონია. კი ბატონო. და კი ბატონო. კარგით. კარგით. რას მოგვიტანს? ნუ იეროფანტის არკანით, ჩემო მეგობრებო, რა შემიძლია გითხრათ? შესაძლოა ზოგადად ეს გარკვეულწილად, ანუ სიგნიფიკაციაში ძალიან დადებითი არკანია, იცით თქვენ, ხო, ავტორიტეტული ადამიანი, რაღაცა სულიერი სიმაღლეებიდან რომ იხედება და სულიერი სიმაღლეებიდან რომ შეუძლია რაღაცების განსჯა ადამიანს, მაგრამ ნათელმხილველის დასტაში, ანუ ეს ცოტა სხვანაირი ისეთი, დააკვირდით როგორი არკანია კი, ჩვენი ცნობიერება მიდის მაღლა, ჩვენი ცნობიერება რაღაცა სხვა სინათლე, სხვა განზომილებებშია, ზემოთ ისეთი მანდალის სქემაა, ხო, მაგრამ ადამიანი ძალიან ისეთი ბედნიერი იცის, ხო, რაღაცა ისეთი თავისუფალ პოზიციაში მჯდომი, გულზეც გარკვეული რაღაც ნიშნები აქვს, დააკვირდით, ხო? და ზემოთ იყურება და ზემოთ ასე ვთქვათ, ანუ როგორი მომენტი აქვს, იცით, რომ აი მე ვარ ჩემი თავის მმართველი, მე ვარ ჩემი ცხოვრების გიდი და მე უკვე გადავიარე ბევრი ისეთი მომენტი, რამაც რაღაცა კონკრეტულ საფეხურზე ამიყვანა, ხო? ანუ ამ ურთიერთობაში რაღაცა კი ბატონო სხვა ეტაპით შემოვა ეს ადამიანი. ანუ თუ ვთქვათ აქამდე რაღაცა სხვა, აი შეიძლება მეტყველება იყოს ცოტა განსხვავებული, ანუ ტერმინები იყოს ცოტა განსხვავებული, ტონალობა იყოს, აი ემოცია იყოს, ხო, რაღაცა ტონი იყოს განსხვავებული თქვენთან საუბარში. მაგრამ აი როგორი თვითდაჯერებული ენერგიები ექნება, იცით, რომ აი მე გურუ ვარ ჩემი ცხოვრების და ჩემი სიტუაციის, ხო, და ჩვენი ურთიერთობები ეს ჩემზე ბევრად არის დამოკიდებული, აი დაახლოებით ესეთი ენერგიები ჩემოვა. მაგრამ აქ ნახეთ 7-იანი თასები და არკანს დააკვირდით, ძალიან გთხოვთ, ხო, ნუ დამასახელებინებთ ნეგატიური რაღაცების თქმა, ზოგადად არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ არკანი აქ გვაქვს და სად გავექცევით, ხო? 7-იანი თასებით რა შემიძლია გითხრათ? მაინც იქნება რაღაცა ილუზიები, მაინც იქნება რაღაცა, აი როგორ გითხრათ, რაღაცის გაჭიანურება, არჩევანი, ყოყმანიც გექნებათ, ხო, თითქოს აი რაღაცა კი თუ არა,
აი რაღაც გადაწყვეტილებების მიღება რომ გვიჭირს, რაღაცა ისეთი ემოციები ჭარბად იქნება, თუმცა ემოცია ვახსენე და აგერ ემოცია გექნებათ იმდენი რომ სხვა, ხო? კი ბატონო, ისევ გექნებათ ის შეგრძნება რომ მე სავსე ვარ, მე მოკლედ ვცოცხლობ, მე აი ყველაფერი მიდუხს, ხო? მაგრამ აქ მე მაქვს 10-იანი ხმლები. ამერიკაში კიდეც სხვანაირად არის 10-იანი ხმლები. არც ადამიანის გარშემო და არც ადამიანის გულზე, ხო, როგორც სხვადასხვებში. აქ ზემოთ დაფრინავენ ყვავები მის თავზე, მაგრამ გოგონა მაინც ნათელი ჰორიზონტისკენ იხედება. ანუ უფრო ასე ვთქვათ, პოზიტიური ენერგიის მატარებელი არკანია ამ დასტაში, თუ საერთოდ პოზიტივზე შეგვიძლია 10-იან თასებში ვილაპარაკოთ, 10-იან ხმლებში ვილაპარაკოთ, მაგრამ ანუ აი როგორი მომენტი გექნებათ, იცით რომ კი მტკივა, მაგრამ ეს ტკივილიც დასრულდება. აი ესეთი განცდა გექნებათ, მაგრამ ეს არჩევანი არ გშორდებათ, ხო მეგობრებო? კი ბატონო, გიხარიათ რაღაცა პერიოდულად, რაღაცა თითქოს აი მივაღწიეთ მიზანს, რაც მინდოდა, აი ისევ ერთად ვართ, ისევ ემოციებში ვართ, ისევ ვნებებში ვართ, ისევ ჩვენ გავიმარჯვეთ, მაგრამ ნახეთ. აქ მე მაქვს ქურუმი ქალის არკანი, ხო, რაც იდო უკვე მაგიდაზე და ხო, ვთქვი, თასების ტუზი ამოვიდა და აგერ მაქვს თასების დედოფალიც, ხო, კიდე ერთი ორ არკანს დავამატებ, ავჩეხავ დასტას, მაგრამ ქურუმი ქალი მაქვს, ხო? რაღაცა შეიძლება ეს თქვენი მაინც ფარული ურთიერთობის ფორმა მიიღოს ამან და ფარულად გაგრძელდეს ეს ყველაფერი. შეიძლება რაღაცა ნეგატიური ზემოქმედებაც იყოს, საჯაროა, ხო, და ესე ცალსახად ძალიან რთულია რო თქვა. მაგრამ მაინც არ არის რა, აი ბოლომდე ჰარმონიული ურთიერთობა ვერ ვხედავ რომ იქნება. აი მაინც ხმლების მეფია, კი, ჭკვიანი, კი, ანუ აი რაღაცა ცოტა გულბრყვილო, ცოტა არასერიოზული თუ რაღაცა ისეთი ადამიანი. აი როგორ გითხრათ, მეგობრებო, სტაბილურს ხასიათს ეს ურთიერთობა ვერ მიიღებს, იქნება უფრო აი ისეთ განტვირთვის დონეზე, ხო, რაღაცა მოვედი წავედის თემა და აგერ წეწყულში კი ამოდიხართ, გექნებათ მაინც ეს გაბუტვები წადიმოდი, კონფლიქტური მომენტებიც ისევ იქნება და აგერ მაქვს არკანი მთვარე და აგერ მაქვს ჩამოკიდებული მამაკაცი. აი ნუ რა შემილია რო გითხრათ ახლა, ხო? მთვარე იცით თქვენ, შფოთვა, განცდები, რაღაცა დაუმთავრებელი ქრონიკული უსიამოვნებები, ხშირ შემთხვევაში კი ბატონო მაგიასთანაც ასოცირდება, ხო? და ძალიან ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ხო, ნუ აი მოკლედ ისევ დაიწონა ფსიქოლოგიური გაუწოდა სწორებლობა ყველა ვარიანტში იქნება ის. რა გიყოთ მეგობრებო, მე რასაც არკანები მაჩვენებს, ის უნდა წავიკითხო, მე ერთ-ერთ შემთხვევაში ვერ მოგატყუებთ ვერავის ვერაფერს, ხო? და ერთი რამე დაიმახსოვრეთ, პირველ ვარიანტს გირჩევთ. ისეთი გადასარევი ანდაზა არსებობს, რომ ნახეთ, ვირიდან რომ ვირს რომ დაკარგავო, ეგრევე ცხენს შეახტებია, ხო? ანუ პირდაპირ მნიშვნელობით არის, ხო, ცუდი ნათქვამი არ არის, ანუ ვირზეც ზიხარ და რაღაცა ტვირთს ატარებინებ, ხო, და ვირის მხედარი ხარ, ასე ვთქვათ, ცხენზე ხარ, ცხენის მხედარი ხარ, ხო, ცხენზე ამხედრებული, მაგრამ ვირს რომ დაკარგავ, ესევე ცხენს შეახტებია, მაგრამ აი ცხენს თუ დაკარგავო, არასდროს ვირისკენ არ გაიწიოვო. მიმიხვით ხო რის თქმა მინდა. დაფიქრდით, არ გავშიფრავ ამ ჩემს ნათქვამს, გონიერი ხალხი ხართ და მიხვდებით რაც თქვი. მადლობა პირველ ვარიანტს, მადლობა ნათანხმლველის დასტას და ეხა ეს ყვითელი სოკო დავაბრძანოთ და ჯადოქრების ბაღის დასტაზე ნახოთ ხომ და ჯადოქრების ბაღის დასტაზე ნახოთ ვის უყურებთ, ხო, ვინ არის ადამიანის სიგნიფიკაცია.
ხო, ადამიანი მუდმივ ტრანსფორმაციებში მყოფი, ადამიანი, რომელმაც ბევრი რაღაც გამოიარა, მაგრამ ყველა სიტუაციიდან შეძლო და გამოვიდა. ყველა სიტუაციიდან აღადგინა საკუთარი ენერგია, ხო, ან ნახეთ და ჰამაკია გაშლილი, გოგონა და ბიჭი კი ცვივდებიან ხანძრის შედეგად, მაგრამ დაბლა ეს თხუნელები მყარად ემზადებიან იმისთვის, რომ ესენი გადაარჩინონ. ანუ ყველა სიტუაციას დაუძვრა, ხო? ადამიანი, რომელიც პენტაკლების მეფეა, არ გამოურიცხავ აქ სამკუთხედიც, უბრალოდ სტაბილური ურთიერთობაში იყოს ადამიანი, მაგრამ სხვა მხრივ უბრალოდ სავსე და ძალიან შემდგარი. ფინანსურადაც, ზოგადად, ну, აი, მეორე არკანი მაქვს ტრანსფორმაციის და ისევ ის, რომ სიკვდილსაც კი სიკვდილთანაც კი პოულობს ბავშვი საერთო ენას, ხო, და საჩუქარს უძღვნის, ანუ ძალიან ისეთი, მესამე მაღალი არკანი კი არა და ხო, მესამე მაღალი არკანი ეტლის არკანი. ადამიანი, რომელიც ძალიან სტაბილურად მართავს თავის ცხოვრებას, სტაბილურად მოქმედებს თუ საჭიროა ორ ფრონტზეც, ოთხ ფრონტზეც და ყველგან თავისი რაღაცა ესეთი მოჭიმული სადავეები რომ აქვს, ხო? მაგრამ ნუ ადამიანი, რომელიც შეიძლება ორსახოვანი იყოს, ინგლისურად წასვლის მომენტები კონდეს, ხო, ფრანგული წასვლა და მისთვის მახასიათებელი არ არის რაღაცა მოთხრობა წაგიკითხოთ და მოგებოდიშოთ ან ახსნა განმარტებები, არის ინგლისურად გაიხროს გარდა წავა და ვერაფერს ვერ გაიგებთ, ხო, მის შესახებ. ნუ ადამიანი, რომელიც არის ძალიან ჭკვიანი, ძალიან გონებრივ და ლოგიკურ ხაზზე მავალი და რატომღაც ძალიან ბევრი არკანი ამოვიღე, ხო? ადამიანი, რომელიც ძალიან პატივსაცემია თავის გარემოში მეგობრებო, ძალიან აზრსაც ეკითხებიან, შეიძლება რჩევასაც ეკითხებიან და მოკლედ რიგითი ადამიანი არ არის რა იმ გარემოში, სადაც იმყოფება კარგით. და აი ამ ადამიანის დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში რა ენერგიებს შემოიტანს, მეხუთაბა. რა ენერგიებს შემოიტანს ამ ადამიანის თქვენს ცხოვრებაში დაბრუნება. და ვნახოთ, ცეცხლები, მაგრამ მაინც ამ არკანში არის, ამ დასტაში არის ძალიან საინტერესო არკანი, 4-იანი კვერთხები, ეს არის ძალიან დადებითი არკანი, ხო? რაღაცა ოჯახური სიამტკბილობა, რაღაცა დაღმართება, რაღაცა აი ურთიერთობები, ოჯახური ახლობლური, ასე ვთქვათ, წვეულებები, რაღაცა დღესასწაულები, მაგრამ აქ მამაკაცს აქვს ნიღაბი. ანუ რაღაცა მაინც ბოლომდე ნათელი ვერ იქნება. არჩევანი მაინც მიფიქსირდება და აქ თავიდანვე ვთქვი ამას პენტაკლების დედოფალი ყავს, თავიდანვე მომივიდა ეს ინფორმაცია და გავაჟღერე, მაგრამ თვალ დამიდასტურა, ხო? რა იქნება? ტრანსფორმაციები ყველა ვარიანტში გაგიგრძელდებათ, ყველა ვარიანტში იქნება რაღაცა თითქოს მივახციე სიტუაციას, მაგრამ ასე ვთქვათ, თუ გავიმარჯვებ ბრძოლაში, მეც რაღაცა პატარა შეიძლება თითი გამეკაწროს ეს მომენტები და ხო, ну აი ემოციები კი ბატონო, ზღვა ემოციური ფონი გექნებათ, გაგიხარდებათ მესამე თასების დედოფალი, თასების პაჟი და თასების ტურსი, ხო? მაგრამ ხო, მაგი და აქ მაგს მელიაუზის კვერთხში, ხო? აქ უფრო ისეთი მანიპულაციაზე ორიენტირებული არკანია, ხო? კონკრეტულ დასტებში არ არის მაგი, არ ვშიფრავთ ასე, მაგრამ ამ დასტაში იქეთ კატაყავს, აქეთ მელაყავს და მოკლედ როგორც უნდა ისე გაუკეთებს ყურს, ხო, ქოთანს, ესეთი ტიპაჟის ადამიანია. ტკივილები ყველა ვარიანტში გაგრძელდება, რაღაცა ეპიზოდური გამონათებები იქნება ისევ არჩევნები, ისევ აიწონა და იწონა. რა გავაკეთო გოგოებო და ბიჭებო, ნუ ვერაფერი. მოგიწევთ ისე რაღაცა პრობლემებზე ზემოდან გადახედვა, მერე ისევ ლოდინი, მერე ისევ გამარჯვებები, ეტლის არკანით, მერე ისევ ბედნიერი, მოკლედ ერთ წრეზე სიარული მოგიწევთ რა, ეს დასტა, ეს არკანი, ეს დასტა უბრალოდ ეს გაშლა ამ დასტით უფრო სამკუთხედის ენერგიებს მიტრიალებს.
და მე პირველ ვარიანტში ვთქვი, რომ იცოდეთ და აქაც გაგიმეორებთ, იმიტომ რომ იგივე ენერგიები ტრიალებდა აქაც, რომ ფანტასტიკური ანდაზაა თქო, ვირს რომ დაკარგავ ეგრევე ცხენს ნუ შეიძენ და ცხენზე ნუ შემოხტები, ცოტა დრო გავიდეს დააცადე, მაგრამ ცხენს თუ დაკარგავ ვირისკენ აზროს გაიხედო, ხო? ანუ რაღაცები სწორად უნდა შეაფასოთ მეგობრებო და ზუსტად აწონოთ თქვენთვის რა როგორ რანაირად. მეც ამ ანდაზის გაშიფრვას არ მოვყვები, იმიტომ რომ თქვენც მიხვდებით რის თქმა მინდა. ამით მადლობა მეორე ვარიანტსაც და მოკლედ ყველას წარმატებებს გისურვებთ. დაგემშვიდობებით, დროებით.